ტელეკომპანია Music Box-ი მოგიყვებათ იმის შესახებ, თუ როგორ იყენებენ თვითიზოლაციის პერიოდში თავისუფალ დროს ქართველი ცნობილები. გიორგი ცხადაძე, მსახიობი და მომღერალი. დაამთავრა შოთა რუსთაველის თეატრისა და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტის დრამის ფაკულტეტი. 2014 წლიდან არის ახმეტელის თეატრის მსახიობი. 2019 წელს მონაწილეობდა პროექტში მხოლოდ ქართული. მას შემდეგ ყავს თავისი მუსიკალური ბენდი 4+2. 2020 წელს პირველად გამოვიდა მისი საავტორო სიმღერა "წავიდეთ შორს", რომელსაც მუსიკალური კლიპი მოჰყვა. ასევე არის ტელეკომპანია ფორმულას დილის გადაცემის წამყვანი. გამარჯობა მეგობრებო და განსაკუთრებით მივესალმები Music Box-ის მაყურებელს. მე განსაკუთრებით მიყვარს ეს ტელევიზია. პირველ რიგში, რასაც გეტყვით იმას, რომ დარჩეთ სახლში და ახლა მე გირჩევთ რაღაცებს, რაც შეიძლება გააკეთოთ სახლში და უფრო მეტად საინტერესო გახადოთ თვითიზოლაციის პერიოდი. პირველ რიგში, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია და რასაც უნდა მიაქციოთ ყურადღება, ეს არის ვარჯიში, ანუ ფიზიკური აქტივობა. თუ აქამდე ვარჯიშობდით, გვიწევს რომ ორმაგად ვივარჯიშოთ სახლში, იმიტომ რომ არ გავდივართ სახლიდან და ჩვენი ფიზიკური აქტივობა ძალიან დაბალი იქნება, ხო, ბუნებრივია. ამიტომ გირჩევთ რომ ივარჯიშოთ სახლში, რაც შეიძლება, შეგიძლიათ შეხვიდეთ სოციალურ ქსელში ან YouTube-ზე, არის ბევრი ინტერნეტ გაკვეთილი და ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი იმუნიტეტისთვის ვარჯიში. მეორე, რაც ყველაზე მეტად მნიშვნელოვანია და გირჩევთ რომ გაითვალისწინოთ, ეს არის ჯანსაღი კვება. იკვებეთ ბოსტნეული ხილი, ნაკლები ცხინები და ნაკლები ნახშირწყლები, ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ეს გაზრდის ჩვენს იმუნიტეტს, რაც დაგვეხმარება უფრო მეტად მებრძოლი იყოს ჩვენი ორგანიზმი ვირუსების მიმართ. მესამე, მოუგსმინეთ კარგ მუსიკას, ეს ყველაზე მნიშვნელოვანია განწყობისთვის. თქვენ სადეთ, თქვენ სიმღერეთ, აი თქვენ კაცში ხედავთ ჩემს ინსტრუმენტებს, მე ძალიან მიყვარს ინსტრუმენტები და ხშირად ვუკრავ ხოლმე. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ამის შემდეგ აუცილებლად გირჩევთ ვისაც სამსახური აქვს დაგეგმოს დღისგანდები, სამსახურიდან გამომდინარე, კონდეს დღის რუტინა, ეგრეთ წოდებული, და გამოყოს დრო აუცილებლად საკუთარ თავზე მუშაობისთვის და თავისი პროფესიული განვითარებისთვის. ამის შემდეგ გირჩევთ რამდენიმე წიგნს, რომელიც შეიძლება წაიკითხოთ სახლში ყოფნის პერიოდში. მე განსაკუთრებით მიყვარს მხატვრული ლიტერატურა და ჩემს საყვარელ წიგნებს გირჩევთ, რომელიც შეიძლება წაიკითხოთ. ახლა ვკითხულობ პატრიკ ზიუსკინდის "სუნამოს", ეს ერთ-ერთი ჩემი საყვარელი წიგნი გახდება, მე ეჭვი მაქვს, იმიტომ რომ ძალიან საინტერესოა. ასევე გირჩევთ წაიკითხოთ ლიოსას "ვაცის ნადიმი", სულ ახლახანს ქონდა სხვადასხვა დაბადების დღე ლიოსას, და ეს წიგნი მე განსაკუთრებით მიყვარს და ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი მწერალია ცოცხალ მწერალთა შორის. არ შეიძლება არ შევეხო თომას მანს "ჯადოსნური მთა", ასე ქვია ამ ნაწარმოებს, რომელიც ერთ-ერთი ჩემი საყვარელი ნაწარმოებია და სადაც ძალიან ბევრ რამეს ისწავლით და თუ აქამდე რამე იცოდით, ჩათვალეთ რომ ამ წიგნის წაკითხვის შემდეგ ბევრად თავდაჯერებულები გახდებით, ასე რომ გირჩევთ რომ წაიკითხოთ ეს წიგნი. როცა წიგნებს წავიკითხავ, შეგვიძლია გადავიდეთ ფილმებზე. ჩემი ერთ-ერთი ისეთი ყველაზე საყვარელი მომენტია ეს, ყველაფერი როცა აქ მოკალათები და ჩემს ტელევიზორში ვუყურებ ფილმებს. გირჩევთ რამდენიმე ფილმს, ახლა ძალიან ისეთი აქტუალური ფილმია "ინფიცირება", რომელიც თავის დროზე არ ქონდა ამ ფილმს ისეთი box office-ი როგორც ახლა, ყველა ძალიან უყურებს და დიდი წარმატება მოიპოვა. ნუ თუმცა გემოვნების ამბავია, შეგიძლიათ მე მაგალითად უპირატესობას ვანიჭებ კლასიკას, ასე რომ გირჩევთ ნახოთ ძველი ფილმები, თუნდაც "ფეილინი", თუნდაც "კუროსავა", თუნდაც "სკორსეზე", თუნდაც "ალმოდოვარი", ან რაც. შემდეგი, რაც შეიძლება გავითვალისწინოთ, ხო, სერიალები. ეს ძალიან ისეთი მაგარი ამბავი არის, სერიალები. მე განსაკუთრებით გირჩევდით რომ ნახოთ "ჰოუმლენდი", სამშობლო, რომლის სულ ბოლო სეზონიც ახლა გამოდის და მერაბ ნინიძე, ქართველი მსახიობი, იღებს ბოლო სეზონის ბოლო სერიაში მონაწილეობას. წინა სეზონში, მეშვიდე სეზონშიც ვიხილეთ ჩვენ მერაბ ნინიძე ბოლო მეშვიდე და მერვე სერიაში, თუმცა მერვე სეზონის მერვე სერიაში განსაკუთრებით ველოდები, ასე რომ Google შემატკიროთ ამ სერიალს და მათ შორის "მაკმაფია", რადგან მერაბ ნინიძე გავიხსენეთ, ეს სერიალიც არ შეიძლება არ გავიხსენოთ. ნუ მძიმე დანაშაული, რომელიც ერთ-ერთი ყველასთვის საყვარელი სერიალია, მე ძალიან მიყვარს. ასევე "Westworld", ესეთი სერიალია, რომელიც ძალიან დაგაინტერესებს და ძალიან ჩაგიტრევთ. და რა შეიძლება ვერ გავახსენე, შეგიძლიათ მე პირადად გიქციოთ სხვა სერიალები. კიდევ ხატავ ხოლმე თავისუფალ დროს, მე ძალიან დიდ სიამოვნებას მაგიჭებს ხატვა, ყველას გირჩევთ, რაც გამიჭებთ სიამოვნებას ის გააკეთოთ სახლში.
სუბოლს აი COVID-19-ს იგივე კორონავირუს ნამუშევარიც კი მიუძღვენი განაგებდა ხო? ამას გარდა ძალიან ისეთი მაგარია თუ კულინარიით იქნებით დაკავებულები და თქვენც გააკეთებთ რაღაც რაღაცებს საფში. არ მოიწყეთ, მინდა გითხრათ და თქვენი დღის გეგმა უფრო სახალისო გახდება. და ცადეთ თქვენი შესაძლებლობები თუ არ გიცდიათ სამზარეულოში, მე პირადად ძალიან მიყვარს ასე ვთქვათ სამზარეულოში პრიალი როგორც იქვია. იყავით მხიარულად, პოზიტიურად, პანიკას არ აუყვეთ, დადებითად შევყედოთ ცხოვრებას. ვესაუბროთ მეგობრებს ტელეფონით და ინტერნეტის საშუალებით, რისი ბუნებაც ჯერჯერობით გვაქვს და იმედია გვექნება. ასე რომ გაუფრთხილდეთ ერთმანეთს და მიყვარდეს ერთმანეთი. იცი საიცახვედი არც მოლოდინიას შეხვედრები ძარ სულმა სულთანაცა